მომენტი მათია ამ ხარის ეხლა ბატონი გიორგიძეც საუბრობდა რომ ოკუპაციის პირობებში მყოფი ქვეყნისთვის ისი მოგარი არის ეს ოკუპაციის პირობებში არა ოკუპაციის პირობებში ჩვენ გვჭირდება თავდაცვა მათ შორის შეიძლება თავდაცვის გაძლიერება გირჩი იყო ერთ-ერთი პარტია რომელსაც მათ შორის წინასაათში რომ თქონა პროგრამაში ჩადებული რომ ჩვენ თავდაცვის ხარჯები უნდა გაიზარდოს მიებას ფინანსში და პროდუქტის მოცულობაზე უნდა გაიზარდოს 5%-ზე მაინც ეხლა არის რაღაც 2-დან 2.5%-ამდე გაორმაგებას ვითხოვთ ან ყველაფერს ამას ჭირდება საბოლოო ჯამში ფული უბრალოდ ამ ადამიანებს რაც არის მით არის მარტივი რაღაცა რომ ომი თანამედროვე მით უმეტეს არ არის კალაშნიკოვიანი ადამიანი ომი არის